კარგად ხარ პატარა? მოდი ჩემთან. ფილმ один дома. გაჩერდი, რათა გემართე? თვითონ დაიწყო. გასრეხ შეჭამა ჩემი პიცა. იცის რომ არ მიყვარს წეხვით და ზეთისხილით. შეხედე რა ჩაიდინე საძაგელო ბავშვმა. Уличный кинотеатр. კევინ, ახლავე ზევით ადი. რატომ? კევინ, ნამდვილი კატასტროფა ხარ. აკეტე. კევინ ზევით ადი. თქვი ღამე მშვიდობისა კევინ. ღამე მშვიდობისა კევინ. პიცა პეფსით გაიჟღინდა. ყოველთვის მე რატომ უნდა დავისაჯო? მაპატიეთ, მაპატიეთ. სახლი კი არა საგეჟეთია. ამდენი ბავშვი დარბის. დღეს ჩემი მაზლი ჩამოვიდა ოჰაიოდან. ნამდვილი საგეჟეთია. უფრო მეტი ყველიანი პიცა რატომ არ მოიტანე? გასამრჯელოსთვის გმადლობთ. მადლობთ. რა თესაუბარი?